მაჩუქე კეპკა და გეტყვი კიდევ რომელ არტისტს აქვს ხიხინებიო. 300-ო. კი ცუდად ჟღერს, მაგრამ 27-ში გაქვთ სეზონს გარეთ ბეთლი და როგორ ემზადებით, რა ხდება იქ ეს მაგალითად უკვე გადაღებები გქონდათ და და არც იმის მოხვრე არ ვარ, რომ ერთმანეთი მოკლან და დავაპატიმრონ და რა. არა, მე მაგალითად ფეიკები გავაკეთე და შევდივარ ხოლმე და ამის ბეთლებზე ცუდ კომენტარებს ვწერ. წინა დღეს არა, თუ ავისალმე მაგაზე უკვე. არა, ეგრე მეც არა რა. არა, წერის პროცესი დავასრულე. აი მაგალითად რა შეიცვალა თქვენთვის იმ ბეთლების მერე მაგალითად? თავისი სალფეტი მოვაწოდე. აუ, აუ, შენ გაიხარე ძმაო, ამატერასუ ძალიან გამოსცილია და ლევინი რო ეგ გადაწონოს, ანუ იმდენად კარგად უნდა მოემზადოს, რომ უკვე თავის შემოქმედებაზე გული ერეოდეს, რომ რა რო ძალიან ასწორებს, რომ რაღაც ახალს ყოველთვის ცდილობ და გინდა რომ გააკეთო, ხო? კი ბატონო. ერთი K specials გადავიღებ, უბრალოდ არხი არ მაქვს. არც ტრეკი. ანუ ვერ ხო. მე რა შემიძლია ხოლმე რო აქ. ანუ ძალიან თესლი ბეთლები გელოდება თიტოქში 27-ში და გაიჩიტეთ, იმიტომ რომ იქ ამბავი აიწევა. ანუ დედა-შვილი ვაფშე დავიკიდოთ. ანუ ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი კომანდა ვართ. თავთ რა. მოდით ვეჭველი. ჟიურისგან ბოდიში, ჯერ აი ესე ვიტყვი პირდაპირ, რომ ძალიან დიდი ბოდიში, რომ ესეთი ბეთლის განსჯა გიწევთ, მაგრამ ანუ უნდა დაჯაჯონ ეგ ბეთლი? უნდა დაჯაჯონ, ხო რა. და ანუ დაჯაჯული ბეთლი იქნება. 1 2 3 4 აა უნდა დავიწყო. აუ, კაი დავიწყე. აუ, ჯიგარი ხარ, ჯიგარი.